მე დღეს გასწავლით მარტივი ხერხით როგორ დავამზადოთ საბავშვო თავსაბნევი ცილინდრი. ამისათვის დაგჭირდება მუყაოს სქელი ქაღალდი, რომლითაც ვამზადებთ, ვაკეთებთ წრეს იმ სიდიდის, რა სიდიდის ცილინდრის გვინდა. აგრეთვე გჭირდება პლასტმასის ბოთლის თავსახური ცილინდრის თავისათვის, ქსოვილი, რა ფერისაც გსურს და თასმები გასაფორმებლად. აგრეთვე თმისამლებს ჭირდება, რომ თმაზე დაემაგროს საბნევი, რომელიც ბოლოს ან ეწებება, ან ეკერება. ჯევჭრით წრეს იმ რაოდენობ იმ სიდიდის, რა სიდიდისაც გვინდა. შემდეგ გამოვჭრით წრეს უფრო დიდი ზომისას. კერავთ წრეს ჯერ გარედან იკერება ასეც. წრიულად კერავთ ბოლომდე და შიგნით ვათავსებთ. შემდეგ უყავს ქაღალდს, გამოდის ხინკლის ფორმის წრე. აი ახლა მე თქვენ გაჩვენებთ უკვე დამზადებულს. აი ასეთ ფორმას ხებულობს. ამის შემდეგ ვაკეთებთ ცილინდრის თავს. ამისათვის ჭირდება თავსახური პლასტმასის ბოთლის და უფრო დიდი მოცულობის ქსოვილი უნდა გამოვჭრათ. ამასაც ისევე ვკერავთ როგორც ცილინდრის ძირს, წრიულად უნდა შემოვკეროთ. შიგნით ვათავსებთ თავსახურს და მოუკრავთ თავს. ეხლა მე თქვენ გაჩვენებ გამზადებული ცილინდრის ძირსა და თავს. რაც იმის შემდეგ რაც დამზადდება ძირი და თავი, სილიკონის ცხელი წებოთი ვაწებებთ ერთმანეთზე. ამის შემდეგ გავაფორმოთ. ამისათვის დაგჭირდება ვიწრო თასმა. მოვჭრათ სიდიდის, რა სიდიდისაც საჭიროა ცილინდრის თავისათვის და ესეც დავაწებოთ. დავაწებოთ აგრეთვე პატარა ბაფთა, რომელიც წინასა დავაკეთე. ამას ჭირდება ახლა თმის საბნევი. რა ზომისაც გვინდა, იმ ზომისას გავაკეთებთ. ამიტომ წინასწარ ამ თმის საბნევს უნდა გავუკეთეს ქსოვილი, შემოეხვიოს, რომ მყარად დამაგრდეს ცილინდრზე. ამასაც სილიკონის წებოთი ვაწებებთ. ჩვენი ცილინდი მზადაა. ეს ცილინდრი შეიძლება გამოვიყენოთ ეგრეთ წოდებული აბადოკისათვის. ამისათვის შეიძლება უფრო დიდი მოცულობის ცილინდრი დავამზადოთ. სხვადასხვა ფაქტორი, ძალიან ლამაზია ჯინსის ქსოვილის ცილინდრები. მე ხშირად ვამზადებ ამ თვისსაბნევებს, ძალიან მოწონთ ბავშვებს ეს თვისსაბნევები და ხშირად ყიდულობენ.